რადიო ასექსი წარმოგიდგენთ გოდერძი ჩოხელის მოთხრობის რადიო ინსცენირებას „ცასწავალა“. ეძღვნება პატარა უფლისწულის ხსოვნას. მეტნაკლებად ყველას აქვს საში წასვლის სურვილი. პოეტები ვარსკვლავებს უმღერიან, ხეები ზეცას შეხაღადებენ, დამშეული მგლებიც ცას შეხმოიან. ყველას აქვს ზეცაში ამაღლების სურვილი, მათ შორის პატარა ცისფერ თვალებად ჩიცსაც, რომელსაც ცასწავალას ეძახიან. ცასწავალა ღობემძვრალაზე ოდნავ დიდი თუ იქნება, ძალიან პატარა ფრთები აქვს, ძალიან პატარა ნისკარტი. ცასწავალა აყვავებულ მთის ფერდობზე გავიცანი. ზაფხულობით ჯერ თეთრად გადაიბენდება ხოლმე გუდამაყრის მთები. ეს თეთრი ყვავილებია, გუდამაყრელები კანკეშას ეძახიან. მერე ლურჯი ყვავილებიც ამოვა და ფარდაქს დაემსგავსება სათიბები. იმ დღეს ცხვარს ვედეკი, ირგვლივ გაყუჩებული იყო ყოველივე. გახურებული მზე ზეცის სილურჯეში ლივლივებდა და ისეთი ლურჯიცა იყო, თვალს ვერ მოწყვეტდი. თეთრად აყვავებულ კანკეშებში გულაღმა ვიწექი და ცაში წასვლაზე ვოცნებობდი. უცებ ჩემს ქვემოთ ერთი პატარა ჭრელი ჩიტი ამოფრინდა და ცაში აიჭრა. თან წკრიალა ხმით იძახდა. სიჩუმეში ისევ დაირხა მისი ხმა. ყველა მას შესკეროდა. გუთნის ჩიტები, ბოლო ცეცხლები, ჩხიკვები, კლდის ქიმზე შემომჯდარი ორბებიც კი და ყვავილებიც კი შეიშმუშნენ. სასწავალა მერთხანს იფრინა ასე და უცებ ისევ დაბლა დაეშვა. მოდიოდა და ახლა იმას იძახდა. ჩამოვიდა და ბალახებში გაუჩინარდა. მერე რამდენჯერმე კიდევ ვაფრინდა ცაში გაგულისებული ძახილით. რაღაც ზღვარს მიაღწევდა. ღონე გამოელეოდა და ისევ ქვემოთ დაეშვებოდა. ამით თითქოს თავს იმართლებდა, თავის უღონობას მალავდა, რათა სხვებს არ გაეგოთ, რომ ცაში წასვლა არ შეეძლო. ჯერ უთმინეს ფრთოსნებმა ეს ტყუილი, მერე კი ეტყობა საწყენად მიიღეს. ჩემს იქით კანკეშიან გორზე იწყეს შეკრება. მოვიდა ყველა ჯურის ფრინველი. ეტყობა რაღაც თავისებური უმავთულო ტელეფონები აქვთ, თორემ როგორ გააგებინა ეს ასე უცებ ერთმანეთს. მოდიოდნენ და მოდიოდნენ, ათასნაირად ჩაცმულები. გორზე ტევა აღარ იყო. როცა ყველანი შეიკრიბნენ, რაღაც ითათბირეს და გაისუსნენ. ბალახებიდან ისევ ამოფრინდა ცასწავალა და ცაში აიჭრა. ყვიროდა ის. მერე მიაღწია რაღაც ზღვარს და ქვემოთ დაეშვა. ისის იყო ბალახებში უნდა ჩამალულიყო, რომ გორზე შეკრებილ ფრინველებს ორი მიმინო გამოეყო. ეცნენ სასწავალას და გაკოჭეს, აღარაცალეს დამალვა. მიმინოებმა სასწავალა გორზე შეკრებილ ფრთოსნებს მიკვარეს. იმათ ამოირჩიეს მოსამართლე და დაიწყო სასამართლო. მე ჩუმად ახლოს მივიწია, რომ კარგად დამენახა რა მოხდებოდა. მოსამართლე ყვალმა თავისი ადგილი დაიკავა და დაიწყო. მოქალაქე სასწავალა, თქვენ ბრალად გედებათ აქ შეკრებილი საზოგადოების მოთხოვნას. მითხარით, ვინ ყავთ ცაში? არავინ. როგორ თუ არავინ? მაშ ვისთან მიდიოდი? ისე ცაში მინდოდა წასვლა. ვისთან? ვინ დაკბადიჟათ? რა მიზეზით? არავის დაუპატიჟები ვარ, მაგრამ აქ გამორიცხულია მოქალაქე სასწავალა. თქვენ შეურაცხყოფას აყენებთ აქ დამსწრეს საზოგადოებას. განა შეიძლება ამდენი ტყუილი? მეტი საქმე არა გაქვს, რომ მთელი დღე გვატყუებ სასწავალ და მერე ურცხვად იმეორებ?
ტყუი. ვინ არის შენი მოსატყუებელი? უფროსები სამაინც არ აქვს ხოლმე? სახში ვინ ახავს? არავინ. აბალი ხარ? დიახ. საზოგადოების მოთხოვებისათვის წასწავალას მიესაჯოს ერთი დღეღამით თავისუფლების აღკვეთა კანკეშის ღეროზე მიმით. ა! გამოიტანა მოსამართლემ განაჩენი. შემდეგ გაგრიხეს გრძელი მარცხლები. წასწავალა ფრთებითა და ფეხებით კანკეშის ღეროზე მიაბეს და საკრებულო ნება დაიშალა. ყველაზე ბოლოს მოლაღური შემორჩა. მივიდა წასწავალასთან, კარგახანს იდგა დაფიქრებული. მერე წასახედა. ამოიოხრა და მოწყენილი გაფრინდა. გამამდი წასწავალა! ჩამოზახა კანკეშაზე მებმულ წასწავალას. სიჩუმე ჩამოვარდა. საწყალმა წასწავალამ ამაოცსა და მარცხლების გაწყვეტა. მეჯერ დავაპირე ამეშვა. მაგრამ მერე ვიფიქრე, ვაი თუ ფრთოსნებმა მათი განაჩენის დარღვევა შეურაცხყოფად მიიღონ და წასწავალას რაიმე დაუშავონ მეთქი. ისევ გაცლავ ამჯობინე. ცხვარი ქვემოთ გავრეგე. დავტოვე წასწავალა მარტოკა. მიწისა და ზეცის ამარა. თელეღამე არ მეძინა. ეშინო და მელიას არ მიეგნო დაბმული წასწავალასთვის. ახლა ჩაქურდულად შემიპარდანოს კირსლებში გახვიბარშტეიდ კარსე საჩაღმოში კინისლებ დახდილებ ივანენ პირებს ფიჭეხიდ წასნე ვიც გომეც არიც გადიყრიდ მუქფეს ზე სამაღლალებ დუმტეროს თავზე კოცი კათყანას ხალქონ დარას უგრე ყვავილის რიან გვირგვინ მარგ თავზე დილით ადრე გავირეკე მთისკენ ცხვარი. იმ ადგილას რომ მივედი ჯერ ვერ დავინახე სასწავალა. მერე კინაღამ ზეთ შევდეკი. ფოთლები ეფარა ზეთ და ეძინა. მეტყობა მოლაღურმა დააფარა რომ მელიას ვერ დაინახა. მართლაც რამდენიმე წუთში საიდანღაც მოფრინდა მოლაღური და ფოთლები მიმალ მომალა რომ ფრთოსნებს არ ენახათ. შუადღემდე დაბმული იყო სასწავალა. შუადღისას ისევ შეიკრიბნენ ფრთოსნები და ახსნეს. ჯერ უგონოდ დაეცა. მეტყობა ფრთები ეტკინა. მოლაღურმა ნისკარტით წყაროსყალი მოარბენინა და მოასულიერა წასავალა. გაგვითავისუფლები ხარ წასავალა. ოღონდ ერთი პირობით. მეტი აღარ მოიტყუო. არა, აღარ მოიტყუე. წავიწამოვიდნენ ფრთოსნები და ახლომახლო აყვავებულ ბალახებში ჩასხდნენ. ცაზე მსუბუქად მოცურავდა ყვითელი მზე. ლურჯი ძალიან ლურჯიცა თითქოს თავის სიღრმეში სანავარდოდ იხმობდა ყველას. სასწავალა კარგახანს იჯდა დაფიქრებული. მერე ეტყობა მოსწყინდა ასე ყოფნა. ფრთები გაშალა და ცაში აიჭრა. იძახდა სასწავალა და ისე მაღლა წავიდა ოდნავღა ჩანდა. გასცდა იმ ზღვარს სადამდისაც ადრე მიდიოდა ხოლმე. უკანასკნელ ძალღონეს იკრებდა ერთი სურვილი შეპყრობილი. მიწაზე დარჩენილ ფრთოსნებს ჩამოსახოდა. სასწავალა! ყველანი მას შეყურებდნენ. ის წერტილივით ჩანდა. უკანასკნელი ამოსუნთქვისთვის გაიყო ღონე და გული გაუსკდა. უკან მსუბუქად და მდუმარე დაშვებოდა. მერე ასევე მსუბუქად დაეცა თავის საყვარელ ბალახებში. საწყალი წასწავალა ფრთოსნებმა იმ გორაკზე დაასაფლავეს, სადაც გუშინ სასამართლო მოუწყვეს. ყვავმა გრძელი სიტყვა წარმოთქვა. მოლაღურმა ბევრი იტირა. სხვებიც ვიშვიშებდნენ. თავს აქეთ იქით აქნევდნენ. მერე დაიშალნენ და დარჩა გორზე პატარა სასაფლაო. ეს ოდნავ ცისკენ ამოწეული მიწა ზემოთ დარჩენილ თითქოს იმას მიანიშნებდა, რომ მის ქვეშ ზეცაში წასვლის სურვილი შეპყრობილი წასწავალა იწვა. და ვინც კი ნახავდა, გულის წყდებოდა. ეს სურვილი ხომ
მეტნაკლებად ყოველას გვაქვს. ზოგი ვამჟღავნებთ. ზოგი გულში ვიმარხავთ სამუდამოდ. იმედის გვირი ლაო ხოხობო ყივილაო ტყვიაო ცივილაო ზვავს ნაქრავ კივილაო უიმედო ფიქრო გულგონისად ფითრო მარცხალატის მტვი სოსან ვარაძემ ფიფქო დობარნ დობაო ცრემლებ ნანა დობაო იმედის გვირი ლაო ია ვარა დობაო გოდერძი ჩოხელი ცასწავალა ეძღვნება პატარა უფლისწულის ხსოვნას ტექსტს კითხულობდნენ ვანო ქურასბედიანი და ბექა ელბაკიძე მონტაჟის რეჟისორი ალექსანდრე ღონღაძე გამომშვები რედაქტორი ნათია ზარიძე პროდიუსერი ვაჟა მოლაშვილი რადიო ასექსი 2008 წელი